გავასწოროთ და მოგცავთ ჯონჯენ გეიმერები და გასწავლეთ თუ როგორ არ უნდა გაასწოროთ სტრატეგი. დოტის თამაშის დროს. კიდმა აუ თქვენ რა ხერ ასას დავიკავთ უკვე. აბა. I'm furious. Tan random goldit. ერთი წამი ცოტა ხანი ჩუმათი ყავით რომ noi sample condes. Thank you. Thank you. Sagol Boris. Vinevi Klaus Boris to Blade. Modi me grandizer viknevi. Izva. UK. Is rogori qo Aslanis video? Romeli. Shemamkhada vin var da mikhtevi romeli. Vin khar. Zmasvenas. Task? Aha. Romeli video isa qasa. Legend of the Task. Tsarmi. Hoya solution. Ani მე 16-ზე სადმიდიო, მე დაბლო მოწავიდე ხო? მე ზემოთ მივიარე. სორია. წამურა ჩემთან ერთად რა. ჩემე? ხო. Are you? Why do we want me? მიგორდებით და მე დავობზრიალებ და მე ნაჯახშა ვარტყავ და რა. აა, აუ ერთი კრამი არ გიქნია. ოღონდ და შუაში ვინ მიდის? ა მე წავალ. ხო, შენ წადი ხო მე და სკელეტონი. რამდენი ხარ? აა, ესა, ჩვეულებრივი ისაა. მე 16-ზე სოლოზე მივიდა, ლუკა ჯანგლში მიდის. აჰა. Solo Timberso. Ара, Solo Vizdoktori ძალიან დედის ყველია. А, скелетона даблата. Оце Лука Solo. Миди, кайя, миди. Мен Solo Shushua როგორ მოსული ყავდა, ზემოთ მე გამიშო უფრო. Оце Vizdoktoria, Vizdoktori gaushi chuashi da shen zadizavit. Там, давай, შევიცვალეთ. Оце level 4 დავკარგავ რა. Hey, wait, are they Solo rushing? Never mind. No. ხო, რა მოიცეთ, ნო ინტრო გავაკეთოთ ნორმალური რა. მოგესალმებით ჯორჯი გეიმერები და წარმოგიდგენთ Dota 2-ს, როგორც თქვენი წყვეთ დაგამდე. Dota 2-ს თამაშობთ, ასე სხვა მრავალ თამაშს თამაშობთ და წარმოგიდგენთ მათ განხილოს რევიუს. Ну, სამწუხაროდ Dota 2-ს განხილვა შეუძლებელია ახლა მომენტში, იმიტომ რომ ეს უკვე მესამე სერია ჩვენ Dota 2-ს თამაშის, ხო მესამეა თუ მეორეა? შეიძლება მეორე იყოს, შეიძლება. ვაიმე, რამდენს ლაპარაკობ? მაგრამ თუ გავითვალისწინებთ ამ ყველაფერს, იმედია საინტერესო ყველი იქნება, იმიტომ რომ ამას ვიწერთ ლაივში და ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ როგორც წინაზე შუა პაუზის გათიშვის დროს არ გავთი ჩაფრაპს და ჩავიწერთ ამ ხელს ბოლომდე. ასევე ვეცდები ხოლმე თუ ვიყავი აი ისეთ კარგ ხასიათზე გავაკეთო ხოლმე. ჰაჰაჰაჰაჰა. შუაში ორი კაცია და გავაკეთო ხოლმე კომენტარი. თამაშზე ზემოთ კიდე кайფ ფრი ფარმია და ამოდივარ და უკან მომზდებენ. ლურჯი მომზდებს, ლურჯი არის უსკარი ზემოთ დამოხდება ალბათ ლიონი, უსკარი მოდის, მოდი გავეკაიფოთ უსკარს. ოი. I'm sorry, უსკარ. პოტახან დარჩენა მოგიწევს იქ. Never met to hurt you. ყველა Skype-ში ვარ თუ ვიღაცა? კი, და ყველანი აქვს. არა, ანუ ანუ ვინმე? ოუ. Skeleton King ვაიმენა ბაშნია ტანკა. მე მაგას რო ჯუბია. ოუ. ასე. აუა. უსკარი ვერს დუსკარი. და მგონი მოკვდება ახლა. ოო, და რა თუ დაстанავს და სახეს თუ დაახებს და იმ მეორე ეს როლა და ასან თუ დაატრიალე ეხა სახეს და Good job. და მე მანავე სახეს მაგა. კაია რო ბანძი მორფლინგია რა. აა, ანუ ძალიან ლამერებში ვართ. გიძმა. არა, უშეს. ისა ფუჯი არ ჩანს, ფუჯი არ ჩანს უშეს. ოკეი. როგორ არ ჩანს მაგერ არის ბიჭო? ახარ ჩემ. I'll save you. So. აუ, ჰა, არა, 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 არ მიგორდა. თოთეგრაც არ. მადლობა მაინც მითხარი შენი. ხოლე ესე, აღარ დავადებაც. აა. ვინ არის? ხოდე, ჩვენიენი არა. აა, ნახე, მადლობა გითხრა ბიჭო, რა დასაგინებდით ყველა. ფრასიცმა. ბატინგი მინდა რა სასტიკად. ვინსი ჯანგელა ზიმაიკი? ჯანგელა ხშეთი დავდი. მადლობთ, მადლობთ ჩვენ რა არა, მე ამ კრესორ შევიკრები ამ ოსკარისთვის, მინდა მადლობა გადავხატო. так, ესე იგი. მშობლებს. პირველი ვაწყობ პლატფორმას ხო? ა Soul Rings კაც როგორც Soul Ring Arcane Boots და Bloodstone. მერე Bloodstone. ან შეგვიძლია ტანკი გახდე და Vanguard. Vanguard. სად მიდის ეს ჩემს? ა დაფულა იმან მიყავ. What the fuck? ეს მე არის. Lion. Lion-ით გაშა. Lion-ია, Lion-ი და Morphling-ი ფულავს, ხო მაგარია.
მოფლინგი რომ მოკაც მოფლინგმა მიხვდა რომ მე ქერივერ ვარ ამ ხალხში. ნეა. აუ კრიპი არ შემარგო და მე კიდე აქ იმას. აი, ნახე, შეჭა. ესე ერთი რეაქტი ვარ მორი რო ავიღო მგონი გაიქნა. ეს ლაინ რომ ლეველია 2. ანუ მორი რა თქინდა არას კი შვე. აა მიტყაპუნებს ის რა ქვია. ანუ ახლა თუ გიტყაპუნებენ. როგორ გიტყაპუნებ? უშენი დედა, ფექსი და აა you're dead. No, not. აქ ხეხო იყო და რატო არ მიება ეს? Pa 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 ra. ვერა არხი არ არის მაგერთ ეს ტოლვა და ხე ხეგონია რასასთან. Okay. I am not joking. There is a ტოლვა. No line, no, the twin mode from თავისი. შეუვარდი და უტრელი და მოკვდი. Don't do that. Please don't. Holy shit. ამ უსკარმა ჩამოიდო სიცოცხლე და მახევს სახეს აღარ. არ დამსანო გაჩემი. მიდი ასან გადარჩემი შენ. გადარჩემი. სტეშენი მოკონი ვატირ. რაკენით მოკალით? იო. დამიდაივა და შევხეს შევაშაქა. ჰაჯი ეხა გამოვა. აუ რუნაზე მიდის და ვერ ვასწრებ. აი კიდე ძმა. დაბლ დემიჯი აიღო. და გააჭ. გაიკეთე. რან. დაბლ დემიჯი აიღო და ჩემი ჰუსკარი არ ჩანს. არა დაბრუნდა და რაიყიდა ფუქსი იყიდა. მე რა თქმა უნდა დავსერნა ფაქრანგოს კაც შვილი არ მეკარება. ჩა. აუ ლუკ არ გინდა მოხვიდე ჰუსკარი უცხო მოთ. აა მან არ მაგ. რატო არ გაქვს? შენ რატო არაფერი? ავიცება. და ბაშნია ერთი და ტრიბიჭო არა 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 გაირა მაგის დედა ნახე აკრო დავდგარი ხო ბაშნებო კა. არიტირო. ჩემი ბედი. დღეს იმდენი ბამება იმდენი კონკლეს რო გადმომივიდა აქ. სიკტილის. და ლუკა ტუ ધ რესკიუ. Thank you. კრიბეს ოკ. პოლიცია იმენა. აი აი აი. ეს ვიყიდო თუ არა გამოუპატიურეს მაი. ამორფლინგი კრიპებს დანკავს კიძმა, მაგარი ხარ ძალიან. ნა უმანას ისწო შეფარჩა. დედა შენს მოწოვენ მან. თუ დედა მისგან უკვე ბევრი აქ რა მოწოვილი რა. ლუკა გადიახ ხა ექსპერიენს. არაფერს. რაც არაფერს ექსპერიენს მახერ და კრიპი შენ არ შემარგე. აჰა. Great. აუ, აკარ არ გუნდა კიდე. დაიდი, არ დაბლოკა. The mighty jungle of the lions. აუ, ისარზე მივარდა არ გინდა. მაგარი ფინიზი ესი ვარ. ფაჯისთვის და რუნა კიდე ქვემოთ გაჩნდა. ჯო ფაჯისთვის კი მარა ხა. თქვენი რუნა ქვემოთ გაჩნდა. აა, ოკეი. უსკარზე რომ მივარდე, გამოუპატიურებს თუ ძალიან გამოუპატიურებს. საშუალოდ საშოლს არ არის უსკარს ველაპარაკობთ ის ანაოპატიურებს ან დაანაოპატიურებს. აი მოვიდე ჩაგება ხეებში. შორ ჩამიმარა, მაინც წებს. იანდა გამო. აი აქ ვარ. 1000 საიდან რა? ნერ სიცოცხლე რა არის? იანდა მიადე თუ გინდა მიგუმიგო. არა, არა, არ გინდა, არ გინდა. მა ულტი თუ გაკ ხოლმე მაგ შემთხვევაში. იძმა ხეებში შედის შენი. საავა მასო. ასე იყვირა ხოლმე ეგეთ მომენტებში და გადმოვიწევ კამერას. კიდე ფაუტს რაც როდის გაფარმა ბიჭო დამეხმარე თორე ბეთაიდებს გასიყავთ იმაც უსკარი გეიგე შენი მოსვა რა თქვინდა შენ არაფერს ვერ უზავდა იკა კიდე დასტანავს მაინც აუ თან ჰიალი აქვს ჩემ 500 სიცოცხლე კრიტიკული მაქსიმუმა 250 დავარტყა მე ჰაჯი მია არა აქ არისო არა რა ძალიან ცუდ გეში ვარ ზემოთ ხალხო. ვიმე უნდა მოხვიდეთ. სოლო ხარ? აჰა. მე ფურიონი არ შვება. ფურიონი ვერაფერს ვერ დამეხმარება და თუ ამოხვალი კაშენ ძალიან კაი იქნება. მე ვერ ამოვა ფაჯი აქ მოუპატიურებს პონჩი, მაგრამ ვერ მოუპატიურებს ვერს ვერ მშვება. ამონდე ვერ შვება? ამოვდივარ ზემოთ, ამოვდივარ. კაი, დაველოდოთ იკას მაშინ ლუკა არ მოხვიდა ისე. მოდივარ, მაგრამ და ფული გავჩი შეიქ. ლუკა, давай, შევარდი და მოვალო მე. უსკარი გამოშიცხე ხეთა ვაფშე.
Să-ți imiți să mă grepe pe de ega. Am ăștia pe care haji aici. A, gama ăștia. A, ulti, iau să mă supă e. Uf, vreau de nihani ea. Danke schön. Ok. Nu mă da să stiare. Păi că vezi și se tipă unde e, că ora ulti rău dacă do. Slipă. Ce am avut. Au, ptebi, dead. Ha? Ptebi, flying, flying, shit, flak, fuck. Flak? Flak, flak, mi direa? Băi, să mă năbuți full soccer. Luca, și mai înțeleg. Ah, put stoc ăștia. Aha, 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 nu te cum. Schengen națoale, Schengen ai mi coarha. Vreau să vii de me. Au, paci mă uită pe fufa. Schengen, mă și DNA și era. Ah, mara e masulti, ia că scare tong să. Au, au, am masuca și să că urn of shadow. Runa zemot taginebulia da arčneba tu rakhteba ika. Chemde da tkonshe. Kide ert khlamodit ra zemot tuskars parem chaugdot bolomda qualaferi. Imedits ki ro ar khondes am tamashi ramis gaketebis. Runa aigo vigatsam uqoya kvemot. Ai me var akhos. Au gaira. Doi. Ai kha ika amoda sakhes dava. Mă astrept, mă udivă rău, iaba. Ara, Alex, a câte n-ar martie, a, ia care, ia care, ia care, Luca. Au, ce-mi zem modi s-o, da. Tebi, su ce-mi zem modi s-o. Chide mă ori asisti. Nu am părat o orta, mă, ești hai dat, au e colme, bici, oi, seru guardi clau, destra. Ara, ești tu ca câte dată, mă, mă, Facebook-ți și-o, bă. Orinole, erte, ești evi, da, hodabla misia. Ok. A, ideca e rodat zere sa slam. Ideca e. Mă vali, gadau ce mă teg mai ca? Runa ze garbis. Ca modi mere sa chemi va hliot. Oana nu. Oh, wow, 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 rascau se scem. Kakroba și eleba e, go? Mi stani ca o artui. Oh yeah, oh yeah, oh yeah. Gai. Suck my dick, oh yeah. Mai ce param mi-a surit iac. Varem ras, manas. Point, point booster. Și a sef. Varma cu mana. Au, cu scari mă, uite, what the fuck. A, mi dau țare, dau țare, mea, ce-i mrali, arăi, da, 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 Eg, magari parcea cu ea. Urti, picio, verda, vartri, picio! Ceaurte, da, verda, vartri, picio! Ceaurte, da, verda, vartri! Da, be happy cu ea, ha, rogor, gindero, be happy! Tishen! Fresh, mate! Tu așe, me! Moco de ba, imedia, maledict. Nici tu adeus, ara, ara, adeus, maledict. Erse, verese, verese, verese. Okay, Ring of Health. Betrayer shuash movida da Lion. Ei, Lion misia. Shuash ya. Okay. Ya, prele gaushim bicho. Pusheni fuck gadakhta. Shit. Turet ka shegetana. Ah, good. Moklan gol. Yep. Last hit. Ah, mă uite zemot. Mă pati e ce o ta hani afu ca mă umtia opna. Mă gram acu pare ca tu anivar, mă udivar sa stau. Sad gind atrumu. Asta ce vorti? Asta ce vorti? Oprinau! No! Midi, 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 midi! Sad dam hexa, bliad, sad dam hexa. Unde ce adu am, Thomas? Ma...
Azi mai stăm hexata. Să tot. Oh, sponge. Oh, sorry. Da, what the fuck? Luca Whisken, harbicio. Imatken. Imatken. Ce șe șe șe, îți demone Whisken. Oh, ai căs mă video rețe mă. Ai, ai ha gigim sta ușo șe stoma. Ra. Șe stoma da ușo. Ra, rokeni. Ra. Rukur. Chai bas. Magar mine chem. Aha, dacă stai în afta, gai, ce vor? Ce mai mult, când tu gai, ce s-a spus? Azari era, ce mai. Bicho, ca gai! Ara, gai, se kibi, ca vei, ca esri. Esra, tot ce am orice arda, mi-u nișnero. Au, David Zabe, David Zabe, era dar o gol trepu kili mengona. Și am avut doar de mocă, te... Mana, ar gata, ar avea, ar ți-o spune. Mana, și-o să bei, ar ți-o spune. Mă gram de blavar. Ce timp ești tot ca și ar gamut geba? Ar mori rog, ați li ero? Ne. S-ar pure ca gamuti. Tipi este gaki mi-i de dau atire. Ne. Gamodik, a zavedi taky na sanam droa, sanam guli gulops. A urat se mes. Oh, fuck. Oh, da ga gimkilo ertiza idu. Lo. A kide ga roshe na igasa, now help me. Fuck you. A, kai omedi. Sak my dick, sagol. Adugan. Miti! Oh, shit! O, Duken! Aaaa! Ce... Băi, mă, egar mă ușa, centa. Ar mă ușa, centa. Căi stane, bă. Căi căci. Căi, sigo, ce mi-l-a... Băi, mi-e rogur gama, zrevi. Luca, rasa că te, bicho! Mă, te urtri! Să gă, Luca! Bicho, urtri, mă, să gă! Bravo, ho, ra! Este... A vart că gama upati gura. A, soul ringi conda, este. Eham, ko, eham, a soul ringi. Yo, go. Good job. Oh shit, he's gonna kill me. He's gonna no, no. No, fuck yo, fuck yo. Roshan smoke lemme time, smoke lemme Roshan. Fuck my nar, fuck. No, Roshan. Damn it, bicho. Es mi stanos. Ah, bicho, nar, nar, fuck it, deca. Cool, bicho. Oh, rato, bicho, rato, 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 moveti. Luca, rato, da, gicere, da. Tsavsuli kavi, unda chemtis, chemi gzit. Ara, sindis ma, ce mi-ați uhat. Ai, ca acum sindis. Shen sindis-i sad. La nara, vă știu să am măstrăm sara, că mai țargă multe ori chidea. Haci hukit clipa, o să anți mare. Acordi, udepsu. Runa dubla gaci, da. Ara, e bine, tu invizibili, e. Șeni. Ahu, Aslan. Ai, ha, mă, ce-au urmă. Mă, udivar. Mi-i, Aslan. Ara, e bine, tu invizibili, mă, tchidera, s-a gătept. Invizibili, e gromelia? Ar, mă, cuda? What the fuck? Udhari, skeleton, s-a tu ora, e gromelia, mă, gistă, da. Ai, uite, argi, ura, mi-i, tam, dăver, da, obrana, tu, Aslan. Rosiria. Bazar e la ritmă. Oh, wow, ușor mă dominatorii ați conahe ce-mi pricea o să au gera. Da, uite, urmă, că au tăzut zemut ca guitanen. Ar ce unde mă vastru, ti diaș. Păi, Luca, a portat 100 grade arce. Mă, turet, că de pe hodul persever se mecne, bără. E, hai, mi-am cu camera, ți-a audit zemut. Să holțu-mă ții, măgari fortu pe eu. Aha, Luca suscari mi-i gură. Au, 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 Luca și-a uar da uscari, da, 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 Luca gamă iksa. Ara, erti dartkman da gadar cea. Uscari mi-i zdeus, magram uscar mai ariță sus rame ca ceha, i-sa timi mă dregevi, tu-mi dar o, vai magis patrons. Da, uite, tu-mi nici am mi-a cedat, abasat gata. Vai magis patrons, ube durs. Ar, tu-mi nici, e, ver da vaha duke, ne. Nel dead. Luca, Luca mi-a hadu. Min mokla? Შემდა ვსო შემდა თავად ვინც ლუკას საშველად წამოვიდეს ჩემი კარგი არა ვსო ბრაცი აი ლუკა ძალიან გაიჩალი ჩეშ ო აი მენა მე შეცდომა რომ იანგარი იაღლში მოგივიდა ჩემი დედა ძა ძმაო
Oh shit. Magari შეგეშალა. ამდენ ლაპარაკში. მოდი ვარ. I'm on my way. Secret of Chimney და შეესვლა რა. რაში გასა შეუტრიალდი ჩემი დედასფიცა ვარ ვინ არის. აკვარ. და ფაჯი მომ მგონი კიდე. ჰადუკენი ვარ აქ ბიჭო. მოდი შეშაპში გამოყევი რა ჩემი ძმა. კაი. ტურეთ გასშევით ან მაშინ ამასობაში. აჰა. მიჩელი მანას ვერ შემიცებ რაათ. მანას 23-ში შეგივსებ რა. წამოშოში 5-ელი ვცემოთ. თან ჰადუკენი ხა დაბულ ჰადუკენი მაქ რა. წამო. ო ზემოთ მორფინგმა დაპორტა. გამარჯობა. და რა თქმა უნდა. ჰადუკენი. გამარჯობა თაიკო. გამარჯობა. ჰადუკენი. ნაადუ. წამო მორფლინგი. წამო მორფლინგი. ო, ბჟასან რატომ ასრებლა ბრაქს? რა გინდა? ბჟაიო. დავა შევედით. სანამ შენ მორფლინგს წემდი, იმდენჯერ წემე ირაკლიმ 6-დანი გაუშვა. ჯერა დავახარჯავ იმას. ო, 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 შეთ. აა, შეთ. Now you are fucked. ჰადუკენ. ჰორდიუკ. აიქეც. არა ბიჭო, ვერ ჩავრთე მეორდიგანი. Switch him in a fail. ახლა უნდა გავიქცე. შეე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 ე
Eu mă duc cool down-ul i-a activit ima asta. Oh, Lion-i monstru. Lion-i monstru. Și eu trebuie. Las-mi asfale. Raghi, da. Da, scșenga gutez, ma. Văd i mana moc de zma. Au, zemă, zemă, te midi, zbiciu, da, mai-ți mă udi, ma rep. Mana ar moc. Soul ring-i ți-ar moc ceva. Me male moval. Me mai înță moval. Me dacă l-o dobi mai înță. Me dacă l-o dobi mai înță. Da, dacă l-o dobi mai înță. Ca Souls. Ar uite că îți îngăra. Galma, Souls. Ei, mena. Repe biro. Au, a, că ești hăie bine, rău, nu știu. Așa că ce-i dăbă, e că e ce-i mițma, da. Și mă, rău, bine, nimic, da. Tu red ca hoașe, uita, not? Da, bă, let's go. I am here, have no fear. Să uitam. Legend of Tuzla. Aia! If you're here, we have fear. Extraordinarily viper. Ciao, Ida. Extra. Sexual chocolate. Sexual chocolate. Sexual seduction. Haia! I mean, I see I'm a para. It's part of the trend, you know? No, Mets finga da vidgat para. Maelstrom and Max. Let's go middle. Mida siga kluka. Middle. Who are the zlechar? Teach me how to tuki. Teach me how to tuki. Teach me how to tuki. Tu iki ara dat omeli kharfovani. Imitaro kurduli ezo. Oh, sek. Imitaro pachia. Da gau. Sagol zma. Chet ke khvar gamo. Shit. Shemtkhovit qolaperi khvar gamaze. Meki gamaze da shem. Sharki nat tsane isvalt rameknat. Tak des. Da, ratkmaunda. Guess what I did? Kide lukam tsai. Wasted my ultimate. Oh, you're dead, by the way. Ah, magis te davati. Chem. Leveli avive me. Suvan ma intereseb kartarts erti. Ara puli puli ar mitse. Imena Petraiderma ulti damado iman champ hexa. Ikaran imena ikaran. I'm trying, man. Akhanakhe. Tsneri gesrulos. Ekhanakhe. Ika gaiksa. Miti. Miti sao kai. Так и дегай. Ой, мориус на мотно сакциели, я хам. Ам наукна. Сакциели на мот. Чува то хара гети агресивно. Жерсети ракагинеби ек. Магля 400 бавшеби уребен чеми да. Да динает эс парчаки башне. Ау майнц гайтанс. Ау, ау, ау. А, имен цамებში имена миллисекундс. Моди вар мец та шеведите. Я ცოტა უფრო ჯარჯი ვარ და სახეს დავაკეთ რა. Давай, миди на Асан, don't be afraid. Go, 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 go. Sad go. I am here. Oh, you're here, sure. Mets modi va. Wow, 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 wow. Ha, no, shani de dova de rebe jara. Asan gamo, gamo, gamo. Yeah, yeah. Har. Oh, bomba combo. Isi mas mokta ik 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 ik. Ara. Triple kill. Ახა იქი წამ შევიტანო ტურეთ კა და ხო და გავიტანოთ, მაგრამ აქ იყო ვინც ხა მესამე და ბეტრაიდერი. ზაბი. ის მინდა რა ქვია. დავა ლუკა. პოინტ ქუსტა. ტრიპლ კილ, ტრიპლ კილ. ტრიპლ კილ, ტრიპლ კილ. და ხა ეს ბეტრაიდერი შემომივიდეს დამახიოსა. ბეტრაიდერი არ მოუკალე? არა, he survived. He was the only one who survived. I will survive.
Mi-l dăm instrați o vacanie în frigul 8, da? Fuck. Tung, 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 tung. Țamu, să-i mă ce ai uitat, nu? Tunga, tunga, țamu. Tung, tung, tung. Dinga, dinga, ling. Tuna, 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 tuna. Tuna, tuna. Liquidation squad number one. Furion da timpul să mă scrie în repondi. Mana, mana, run, run away. Îmi dau hoti ca ție da, otkni mai. Da, at golchi platzone-i mekneva da tsavdi virt. Da tan aslanas kho. Ver gautekhavdi bijo. Disassemble this energy booster blaster, but so speed, yeah, yeah. Mana, ne getseni platzone. Akhla mi davatsqop ras. Imas rakia power sets. I got Hagan. Să gâți mă. Tunga, tunga, unde gau ușa? Roșan zi are. Are you fucking kidding me? Let's go, no. Run. Go. Ce-a ulta așa arat Roșanii, face mă. Ana cu emot ce-a ulta, ești ana, ești ce-a ulta. Creepy. Gadza, gadzuc mine, nisru. Cu emot scaret, onii epic. Vin are, cu emot are, asta șurile. Ce-a mi videt, mili? Ai double damage vinam. Me double damage. Nature mine. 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 Double damage. Midi. Oh, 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 mine. Nature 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 mine. Nu de Lucas să mai joacă încă nu. E ți-a lichit totul. E să stau cu M3 ani mi-olne rimăc. Immortality? Dragă-ți, și accent e a chimis de deo. A, mă uită best 50 gata urtoaba, announcers. Da, mă găsmenii nota asta, nu-i imba announceri mai ziua. Curde. Anu ce smoke ia, ta qualla puti da puti da. Ah, ok. Oh, ce te? Hai ke, ora ce trebuie să anot. Ba, paji na kherat mi ara. Are da ra, ha du gas ta vadebdi. Tukan. Ta. Ah, tukan. Ara ce ma plas tom sa va, hop, tom sorteva. Ce e asta? Ce e asta? Ce e asta? Power trucks are atunci la asta. Ei te arti ce mi se dam cum arai ca mi mani sponci. Te ca power trucks e atunci. Kids ma. Oh, oh, ah, tu cât. Idegai. Idegai. Da, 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 Challenger are, da, ce mi te tot spui. Divai ni cuara va. Divai ni șenker mi unda va, scodai mi nai se tu. Se tu știi. Mi na ha duke ni ceva mere. Ba da je madloba gutkra. No problem. Ce zeme de damage? Ba.
Au, au, au. Na, aduc în nega mama treia tip. Say thanks for purge and morph. Holy shit, shit, run, shit. Run, run, run. Much better. Sensual seduction. Yes, we need going to. Aduc. Bicho. Ara, ara, mordigan, sick, sick, mordigan. Na chiar as suci, obicio. Să hoțim. Gangrene. The top tower is in trouble. Even a browser is gangrene gear. Gang bang. I shot you down, gang bang. Hit the ground, gang bang. That awful sound, gang bang. My baby, you down, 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 down. Hit the road, dog. Don't come back no more. Ah, ho spaggiato sulla tastiera, mi ho caricato. Wow, sa che vedi. Dinga, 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 dinga. Vedi, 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 vedi. Sì, altro carmi spaghetti. Dai, capitano, sta morciare, esca, li ho sdato. Puttana, c'è il tuo a fare. Ora, esce la sezzi in Magrebi, l'artesano. Sali. Sao, sì, I nailed it, I nailed it. Izma, cari, sao, i reskili. Da fixirebuli, ho ek. Tigis, taski munok sagatebs. Oh shit. Me, me, ra, me, ra, gekhvalzebi, ra, kho. Oh, oh, oh. Nice, nice bow. Rogura igo ekha es bow, in vigat ta.